ეხა ცუდი ამბავი მოხდა ძალიან, ოღონ ჩვენთვის არა. აბა. იმათვის რა, ლიბერალებისთვის. ესეთი ბიჭი არის ირაკლი გაფრინდაშვილი რა. ლიბერალი იყო თავიდან და ეხაც ლიბერალია რა და რაღაც სათიბე რა არის, რაღაცა ისა რა ადგილი რა, რაღაც მენეჯერი. ხო, ნუ რაღაცა ტერიტორიებს ყიდის რა. ლიბერალური სივცია რაღაცა. სათიბე რა არის? ხო, რა არის? იცი შე. რავი, რა გვინდა მაგაზე ლაპარაკი? პიარს უკეთებთ, მაგრამ თუ დავიწყეთ. Ну, რაღაც არის, საერთოდ თუ დავიწყეთ, ბარმუ. არა, თქვათ, იმიტომ რომ აფიორა არა, უნდა იყოს 1 დოლარად ناقიდი რაღაცა. არა, რა 1 დოლარად, კაცო. 1 დოლარად ناقიდი სადღაცა ორბიტის თავზე ტერიტორია, რომელსაც ყიდის 30 და 50 დოლარად. ბენდუკიც ეს არ გაუკეთებია ეგეთი. სუბურბები რომ შემოუერთა თბილისს, მაშინ არა წვია, ეგრე ფასი, რაღაცა მაიმუნი. სამეზობლოს ხო სვეჟი. გრიგოლია. სამეზობლო სხვადასხვა. გრიგოლია თუ დაუძერე როცა გაიღდა კალაპოტები და მთები, ხო? მაშინაც კი არ გაუგეთები ეგეთი აქ. ანუ ძმაო, მან ჩვენ არ გინდა ვიყიდოთ კაი. მოკლედ, არა, გეტყვი ახალ მეზობელს რა. ლაკა ხოშტარია, რომელსაც საცა იყოს ბაყუთი არ იცის. რუსეთიდან ჩარიცხული რა. რა თქმა უნდა, აბა აქ რას. ლაკა ხოშტარია, ფული აქ საიდან უნდა გააკეთოს? პარლამენტში აღარ არის. ხელსაქმე არ იცის. პონჩიკებს ვერ აცხობს, არაფერი არ აქვს ფული. ანუ იმდენი ერიცხებ რომ თან ბაიწყიდულობს, თან საგულო საქართველოს შეება. ბაიწყიდს აქ. სად ფული გადაუხადა და იყიდა და ჩვენ ჟურნალისტები ჩავიდეთ ამ ტიპთან, ირაკლი გაფრინდაშვილი არის ვიღაცა. ხო აგინა ჩვენ ჟურნალისტებს იქვე ადგილზე. მერე გამოაცხო საშინელი სტატუსი შალვა რამიშვილის მუწუკები მოვიდნენ და გული მერევა და ნუ საშინელები გვანძღა გამოგვანძღა რა. არდა ერთადერთი კითხვა იყო რომ იყიდა თუ არა მართლა. ისე ნიჯერი ბიჭია, ეგ უნდა აღვნიშნოს. ძალიან ნიჯერი ბიჭია, უდაო ნიჯერი ბიჭია. და და კარგი პოეტია, ხო და მე თავიდანვე არ მევასებოდა რა. პოეტი თუ არ ვიცი. პოეტით გაიცნეს ხალხმა, ნანოკასთან ის პიანოზე რო უკრავენ და რას მეუნე. ეგეთი პოეტი იყო, კაცო. აუ, ირაკლი გაფრინდაშვილი იყო, ნანოკასთან უაგრესი გოიმობა. პიანოზე რო უკრავს და რა, მოკლე გაცქია, კაბა. დიდი არ არის თა საღო შენ ჩემი ხარ და თუ რაღაც ასე შემდგა ხო არის ეგეთ პოეზიის ჟანრი ხო არის საქართველოს საშინელი გოიმული უნიჭობის ზეიმი რა ხო და ეგ პიანინოს იმას რო უკრავს დარწმუნებული ხარ აგერ მაო აგერ გაიკითხეთ და ნახავ თქვენ თუ რა მაგით გაგვაცნო რა ნუკა ჯოჯოლიეს გარცემიდან მაგრამ მაგას თავი დავარნებოთ რო კაცობ არ გიხდება რა, აი კაცობა არც გვარამიას უხდება, არც შენი ხდება. გოგოებს რო ეძახი იმას, რა ქვია, ესეთ ცუდ სიტყვებს გოგოებს. აი ერთი ადგილი რო არა გაქვს. ვისაც ეკუთვნის თუნდაც მე რომ მითხრა. რა ვიცი ხა გოგოებს გოგოები იყვნენ ჟურნალისტები და სულები და გურანდა და ანი იყვნენ და აგინა ლანძა. აგინა ვიდა გადაღებულია რა. თუ მოწუკები ხარ თუ. მე დაწერა სტატუსი რა. და მე კაცობს, თან ვერც კაცობს რა. ნუ აი რაღაც ამაზენია, საერთოდ ლიბერალი რო კაცობს არის ძალიან ისა რა ქვია. ჯო მანდ როგორ არის ცი? მანდ როგორ არის ცი რეალურად და ხო რა, რამდენჯერ გულაპარაკია რომ ლიბერალური დემოკრატიის ბაბლში ესე იგი შეგილია ქალზე იძალადო, ოღონდ ეს იმ შემთხვევაში თუ ის არ არის ბაბლის წევრი რა, როგორც მაგალითად გვარამია მიძალა და იქ ერთ-ერთ კალბატონზე რა, იმას ეპატიება და სხვას არა. მაგრამ თუ შენ ეს ლიბერალზე გააკეთე, ეგ უკვე დარღვევა და სერიოზული მხილება მოყვება ამ ყველაფერს და შეიძლება ფემინისტებმა და მითუ ჰარასმენტის კოლგის ქვეშ ძალიან გაქცია. დავიცვა მინდა, ბევრი დაცვა ხა ლიბერალებიდან არ ჭირდება ჩვენს გოგოებს, იმიტომ რომ უბრალოდ მინდა უთხრა რომ აი ესეთ მოშუაშისტო და სინამდვილეში ბებერალმა ტიპებმა ხმა ჩაიგდონ რა. ვინ არის მოშუაშისტო? მე მომრო ძი ნაცია. ეხლა ნაცია თორე ადრე არიყო ნაცი. ხო, ადრე არის. ხო და ვისავქნათ რა? ჩაიგდეთ რა ენა რა მუცელში რა. ჩაიგდეთ, იმიტომ რომ ბებერალური არ არის ჯერ ესეთი შეურაცხყოფები რა. ბებერალური შეურაცხყოფები სხვა არის. ის ლექსიკონიც არის ცით და NGO ლექსიკონი. და მეორე მოვიდა აბსოლუტურად ლეგიტიმურად. მართლა წაგვიღო ტვინი ამ რუსოფობმა. არა, ანუ ვიცი რა მაინტერესებს, აი მაგათთვისაც, ანუ პრობლემა არ არის. არა, არა, ნახე, ელენე ხოშტარია რას ამბობდა მანამდე, რომ ესე იგი უდნავ მაინც რუსული კვალი თუ იგრძნობოდა სადმე
გვარში ანუ ვიღაცა ნათესავი ყავდა რუსიან ახლობელი ანუ ოდესმე ხარ ნამყოფი და შენ და ვიცი რა არის სოლიკო ვირსალაძის ფული არ არის ნახე მინიმუმ მაგ კითხვა არა კითხები ხო ლეგიტიმურია მინიმუმ იმის რომ რანაირად უნდა დახატო ახლა რაღაცა სცენა რომ წელიწადში სამჯერო თან თვითონ თქვენს 80000 და 100000 დოლარი გვერიცხებოდა რა ვიცი მე ა ელენე ხოშტარეს არ არის პრობლემა რომელიც დარბოდა წითელი თვალსაჩინო რომელსაც აწერია 20% ოკუპირებულია ყველაზე მეტად ანტირუსულ ისტერიაში იყო ტიპი ჩართული და რა ვიცი სლავიან ჰაბიტუს სადაც დაინახავდა მე მგონი მისდევდა არ აქვს მნიშვნელობა რუსი იყო უკრაინელი თუ ბელორუსი მაგრამ მეტი ჟურნალისტი ვიცი რო აგინა როგორც მან უნდა გამოვყვანოთ გრიშაონიანი გრიშაონიანი და მერე ნახავს რა არა გრიშაონიანი დემოკრატობის გამო რო აგინე არა გრიშაონიანი რატო აგინე იცი გორში იყო ჩასული გრიშაონიანი ვის აგინდაო ვის აგინე ვიღაცა ფორმულა ჟურნალ სხვა რამეზე ალბათ თვითონ აა გოგი ხოშტარია ხო ხოშტარიას აგინა კაც გოგი ხოშტარია გადადო ყველაზე მაგარი გაპრავება რა რუსებს დაუტოვა ის ფული რო ტანკები იყიდო ნო ეგ იყოს იგივე წარმატებით ნო მაშინ საქართველოს და ვინც კი მიდიოდა და ვის მაგიშვილი და ტანკები როგორ უნდა იყიდონ თვითონ აიჯიდან დაწყებული არა არა ხო ყველა ფული მოკლედა მაშინ ტანკები როგორ უნდა იყიდონ კაცო ტანკებს თვითონ აკეთებენ ეგ ერთი და მეორე ბასიანის დიჯეი რომელიც ერთამი რა მაცადე ბასიანის დიჯეი რომელიც მიდიოდა მოსკოვში თუ პეტერბურგში იმას მოუწყვეს ეგზეკუცია რომ ტიპი ქვეყნის მოღალატეა როგორ ბედავს რუსეთში წასვლაზე ლენინგრადში მიდიოდა მე მგონი მოსკოვში პეტერბურგში მერიის იყო მერიის მონაწილეობითაც რედბული აკეთებდა მაგას გავიგე და ამას ფული რითი ჩაერიცხა იმენა კრემლის ფული ჩაერიცხა დაიწყო დიჯიტალ ეპოქა გაუშვით რეა მინდორშიც ექსის უნდა იქცემს. გულსა გიჩუხებს შეიძლება არც იცი. გულარმა წაიხა იზლები ვიცი. წარდიხებს. უცას ბალის აფარე. ცალხეს საბნის ქვეშ ჩემსკენ აფარე. მერე მაგუზებ ალბათ მოგშივდა. შენ თავს იმართლებ იმას მოშივდა. ჩემი პერანგიც აღარ გეტევა. ხელს გუზებს ნუ მის შემოტევას. ну как гинда гинда ара არ გვინდა რა ო აი ეს არის ო ბებერალი ო ოკეი და ამან აი ამ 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 მოვლენამ კაც კაცოს რაღაცა გოგუებს აგი კაცობა არის კაცო არა კაცო ჩხალებში კაცოს კაცო ანუ არ მოსულა კაი აღარ გვინდა რა ამაზე ვაპარავ ფნელი იყო ბიჭო რა მე რასაც სვაკვირდებოდი ხოლმე რა შემხედრია ზედმეტად ჰიპსტერულ ესთეტიკაში იყო ზუსტად ისეთში როგორ როგორი ხო ძალიან მიუღებელი რა უნდა ეს მაგრამ ხო რა მოხდა ეტა ვერა რუსული ფულიც მიუღებელი უნდა იდი არაფერია ხო რა მაგრამ ელენე ხოშტარეზე რო ლაპარაკობდით რა ელენე ხოშტარეზე პროსტა მართლა ქვეყანა არ შეიძლება ესეთ გაურკვევლობაში ესეთ დღის წესრიგში არსებობდეს რომ ერთი ძალა რომელიც დაძდევს ყველანაირ რუსულ კვალს მართლა შენგელიას ჩვეულებრივი ანტირუსული ისტერია შენგელიას ყარაცხელიას რეები გაუკეთეს ბასიანის დიჯეი რომელი და დააკენსელა მე იქ სადაც მიდიოდა ხო აი ტიპებმა არაფრით არ შეიძლება და და ბულინგეს და აკომპლექსეს იქ პოზნერი რო იყო ჩამოსული რეები აკეთე რეები აკეთეს ტიპებმა და თურმე ამ ტიპს რომელიც დგას იმის ავანგარდში რაც არის ანტირუსული ისტერია იმას თუ ერიცხება კრემლიდან ფული ამაზე ჩვენ კითხვები არ უნდა დავსვათ და თუ კითხვა სულ უნდა გაგინო ხო ნუ რავი არ მოსულა ეგრე ეგ ქვეყნის ბებერალურში გაგებაში როგორ არა არა ხო ზუსტად გაგებაზე ვამბობ რო არ ქვეყანას არ ეს არ არის დეპოლარიზაციის არც მცდელობა და არაფერი აბა პირველ გაგებაში არ უნდა იყოს პირველ რიგში ბიჭო